Facebook-მა საქართველოსთან დაკავშირებული 511 გვერდი საშლილია სრულ მედია გვერდები და ის ანგარიშები, რომელიც პროპაგანდას, დეზინფორმაციას, სიძულვილის ამ კომენტარების ავტორები რეალური ადამიანები არ არიან. რომელთა უკანმდგომი პირებიც ერთმანეთთან კოორდინაციით ქმნიდნენ ქსელს და ცდილობდნენ შეცდომაში შეეყვანათ ადგილობრივი აუდიტორია მათი ვინაობისა და საქმიანობის შესახებ. ეჭვი, რომ დეზინფორმაციის გავრცელებისთვის ფულს მართლ ძალასთან დაკავშირებული ჯგუფები ბიუჯეტიდან იღებდნენ. მთავარი დავალება ოპოზიციისა და სამოქალაქო აქტივისტების დისკრედიტაციაა. საქართველოში მოქმედი პოლიტიკური პარტიები კავშირს ყალბი ანგარიშების შექმნასთან უარყოფენ და ერთმანეთს ადანაშაულებენ. გაუქმებულია კრემლისტური პროპაგანდის გვერდებიც, რომლის საქმიანობაც ასევე ქართული ოცნების პიარს ემსახურებოდა. We understand that a large portion of what we see on personal digital screens is not real. The friends we make online do not exist. აცები, ქალები, ახალგაზრდა, საშუალო ასაკის, უფრო ასაკოვანი, nor do their family members who appear in photo albums. The stories we hear from them and then tell to others are all lies. The news on the web pages for the fastest way to lose weight or the magic cure for rheumatism are also lies. More so, these media pages are also fake. The object of fake news, misinformation, and their distributors can be any person, group of people, or the whole country. ჩვენ ასევე აღმოვაჩინეთ რამდენიმე თვის წინ პირდაპირ რუსული ქსელები, ასე ვთქვათ, ეს უკავშირდება სპუტნიკს და ნიუსფრონტს. Today, most civic initiatives, non-governmental organizations, and individuals are facing Russian and local party propaganda. In this guerrilla war, they have already learned that fewer and fewer people believe in a truth that is followed after a lie. Nino is the editor of the investigative journalists team. Unlike most of the audience, who only periodically follow the news about the detection of an orchestrated network of fake Facebook accounts and the dissemination of disinformation, it is almost an everyday routine in this room. ჩემი გუნდის მოვალეობა და ფუნქცია არის, რომ ვიპოვოთ რაც შეიძლება მეტი მტკიცებულება იმის, რომ ეს პროპაგანდა, დეზინფორმაცია მთავრობის წახალისებით და მათი ხელშეწყობით ხდება. ამ მტკიცებულებების მოპოვება ძალიან რთულია ისეთ საზოგადოებაში, როგორც ჩვენ ვართ, სადაც პოლიტიკას გავლენა აქვს ყველა სფეროზე ჩვენი ცხოვრების და ძალიან დაბალ დონეზეც კი საჯარო სამსახურებში ხალხს ეშინია იმის, რომ თუ ღიად ილაპარაკებენ, მათ გაათავისუფლებენ სამსახურიდან. ყველაზე მეტი ანგარიში Facebook-ის ჩვენთან დაიბლოკა მსოფლიოში და რუსეთშიც კი არ დაბლოკილა ამდენი Facebook-ის მიერ. ეს ყალბი ანგარიშები. We have heard many times that we should pay attention to two types of fake accounts, trolls and bots. ეს ადამიანი არის კლასიკური ერთი ის რომ ტროლია, მეორე ის რომ ყალბი ანგარიშია. ამით ჭავჭავაძის განახლებული გამზირის გახსნიდან და განმარტება On August 6th, after a long period of rehabilitation, the City Hall reopened Chavchavadze Avenue. Some people liked the avenue, some less, some did not like it at all. Drivers were dissatisfied mostly as the changed traffic system on the avenue caused traffic congestion and traffic jams.
ჭავჭავაძის გამზირზე მოძრაობის ახალ სქემას სოციალურ ქსელშიც განიხილავენ. In the evening, Post TV prepared a summary TV report for the spectators, where they focused on the post of a certain David Gelashvili from various discussions. სპეციალურად შექმნილი ტიპაჟი, რომელიც არის თუ სამხს უკრაინიდან, უკრაინელი ადამიანის თუ ბელარუსი ადამიანის სურათებს იყენებს. გუშინ 4 აგვისტოს დაახლოებით 2:30-ზე ჩემს გოგონასთან ერთად მოსკოვის ქუჩაზე მდებარე იტალიურ კაფე ბუფალინოში შევედით. ჩვენ გვერდით მაგიდასთან მჯდომი ორი პიროვნება ქართულად საკმაოდ ხმამაღლა და ემოციურად საუბრობდნენ. ერთ-ერთი მათგანი ეუბნება მეორეს: "არა ძმაო, რა მართლა მოზგი და შენია ზურა?" ვინ ზურა ეკითხება მეორე. ადეიშვილი ბიჭო ხომ იცი რა მოიფიქრა? ჩვენს აქტივს თბილისში დაავალა ჭავჭავაძეზე ხშირად იმოძრავონ მანქანებით და ყოველდღე 2-3 მანქანა ვითომ უნდა გაგიფუჭდეთ და მოძრაობა გაჭედოთ, რომ რაც შეიძლება ბევრი ხალხის უკმაყოფილება მოხვესო. თან აღწერებთ შულთან ერთად იყო, ანუ ძალიან მესეჯ ბოქსი ისე დალაგებულია, თან შულთან ერთად არ მოიტყუებოდა ბავშვთან ერთად, ანუ ძალიან ისეთი რაღაცებს თამაშობენ რა. სიმბოლოგი აღმოჩნდა ვიღაცა ბელარუსი ვაფშე სხვა ტიპია. ესეთი ადამიანი საერთოდ არ არსებობს საქართველოში ამ სახის ზოგარის ამასაკის რეინჯში და ამ შემდეგ ფოტოები აქვს აიდანაც პოპულარული ნამდვილია. როგორც წიეს განხმაურდა, აგერვე წაშალა ანგარიში, ეხლა აღარ იძებნება, რაც ხოლმე ძალიან ხშირია, ძალიან ისეთი Despite the fact that David Gelashvili's fake account was deleted, Post TV didn't correct the information that the former Prosecutor General of Georgia, Zurab Adeishvili, hadn't been involved in ordering the creation of an artificial traffic jam on the newly opened avenue. Georgi Nakaidze is one of the founders of the Who's Who platform, which reveals dozens of such fake reports every week. This Google Chrome extension helps us identify trolls and bots on Facebook, and was originally created by Georgi and his friends for their own personal use. პასიანის ამბები რო დაიწყო დარბევა და მსგავსი მაშინ დავინახეთ პირველად რომ Facebook-ზე გამოჩნდნენ კონკრეტული აკაუნტები, რომლებიც აღმოცენდნენ, აქამდე არ არსებობდნენ და უცებ ყველა ერთგები მესიჯი ხსნიდა რომ ეს ნარკომანები, ეს რაღაც ბიდარასტები, ესენი ანტისახელმწიფო ხალხი რატომ ერთი და იგივე მესიჯი ბოქსია. ტექსტი რო აიღო, ერთ მაქსიმუმ ერთი აბზაცი იქნება, სხვა სიტყვებს იღებენ აქედან და პოსტავენ. ყოველს ნუ რო შევხედეთ რომ ვეკამათებით ადამიანს უმტკიცებთ, არგუმენტები გვაქვს ძალიან რაციონალური და გამყარებული ასე ვთქვათ იმებით, ფაქტებით, მაგრამ არა, ანუ არ გისმენს და მაინც თავის აწובה და მე მეორე გამოჩნდა ეგეთი მესამე მეხუთე და მე მივხვდით რომ ვიღაცა იდგა ამის უკან და ესენი ლოლა შემოყავდა ეს მესეჯ ბოქსი რომ აი რა ცუდი ხალხი კასი იქით რა კარგია თავრობა მაგალითად. როდესაც იგი უგულავდა დაიჭირეს ბოლოს ის არის მათი კომენტარები რომ აი რა კარგია რომ იგი დაიჭირეს და რა მაგარია და რა ძლიერი პარტია მართავს და შემდეგ და რეალურად როცა თქვა ამ ექსპრესიას იყენებდა ხედავ რა ხდება სიმბოლოში არის აი ამდენი კომენტარი ნამდვილი კომენტარები. ანუ ძირითადი ზოგადი კატეგორია შიდა პოლიტიკურ საკითხებზე ასე ვთქვათ ფოკუსირებული გვერდებისა, მათ ჩვენ ვეძახით დისკრედიტაციულ ან მადისკრედიტირებელ გვერდებს, იმიტომ რომ მათი ძირითადი მიზანი არის სხვადასხვა პოლიტიკური აქტორის, როგორც წესი, ან რიგ შემთხვევებში ვთქვათ მედია საშუალების, ან აქტივისტების, ან აქტივისტთა ჯგუფის, მათ შორის ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების დისკრედიტაცია. ვიღაც ნინო ქინქლაძე ჭიღიტაშვილი, რომელიც არის ყალბი ანგარიში, სხვადასხვა ჯგუფებში ავრცელებდა ამას, რომ თქვენ ფულის გამო გადახვედით და ამაში ფული აიღეთ რომ ახალ ამბებს ვიგებდი ჩემს შესახებ, ვთქვათ ევროპაში რომ ვიყავი ბოლოს იქ რომ დამავერბორკეს, რომ თანხა ჩამერიცხეს წინასა, მე იყო რომ თამე კლინიკა მქონდა სქემაში ეგ ვიღაცა მოკვდა და მაგის გამო ჩავედი და მაგიტომ დამიჭირეს, მე თურმე რომ ორგანოებით ვაჭრობდი კიდევაც. The launching of fake accounts against the Dr. Vaja is linked to a specific date, December 14th. The same day, his wife Tamila Lapanashvili publicly demanded more involvement of the state authorities in releasing the doctor from the Sakhin Valley prison, arrested for violating the so-called border. კომუნისტების დროს იყო მე ვიწყვი და მე იმან თავი იმართლოს. ეს იყო ყველაზე მთავარი ჩვენ დროც მოვა და აქედანვე ვდეპირობა სტალინურ რეპრესიებს მოგანატრებთ, ლგბტ თემის წინააღმდეგ წავლა, ძვირად დაგიჯდებათ რუსეთის ინტერესების გამტარებლება. Unlike Vaja Gaprindashvili, there are groups in Georgia that are doomed to be permanently discredited and attacked by fake accounts and fake media pages.
ფოტოს და ამ ციტატას ჰქონდა ან პირველი ვერსიით 1500-ზე მეტი შეარი. ზიანდები როგორც ემოციურად, ასევე რეპუტაციურად იმ ადამიანების თვალში, რომელიც გიცნობენ რაღაცა სხვადასხვა სივრციდან. Georgi Tabagari, chairman of the Equality Movement and one of the founders of Tbilisi Pride, recalls the groups and pages from which they are most often attacked, based on his personal observations. ისეთი გვერდები როგორიც არის მაგალითად ანტიპარადოქსი ან ბექავარდოსანიძე სხვადასხვა ინდივიდები რომლებიც დაკავშირებული არიან სხვადასხვა ჯგუფებთან ფალავანდიშვილები ალფა დომინანტი ასევე რომელიც აქტიური იყო ნუ ეს გვერდები სხვადასხვა დროს იხურებოდა შემდეგ ისევ ბრუნდებოდა თუმცა პირველ წყარო ძირითადად იყვნენ ან ეს გვერდები ან ამ გვერდებთან დაკავშირებული ადამიანები რომლებისგანაც შემდეგ ვრცელდებოდა ფოტო და მასობით ან ხშირად ათასობით გაზიარება ჰქონდა და შემდეგ უკვე კარგავ ამ წყაროს, იმიტომ რომ უკვე არა მხოლოდ აზიარებენ, არამედ იგივე ფოტო იდება, უბრალოდ ახალი ანგარიშიდან და შემდეგ იმას ცალკე გადაზიარებები აქვს და ნუ რეალურად ვერც დათვლი რა ტიპის რამდენმა ადამიანმა ნახა ეგ როცა ნუ ასობით ეგეთი გაზიარება აქვს რა. The circulation of disinformation and lies in the virtual space has its strategy. In addition to trolls and bots in this field, fake media also have an important role. ifact recently discovered 17 new fake media pages registered in the name of one single person. A certain Georgi Melakidze created 17 news pages, the names of which often remind us of real popular news sites, for example, abc.news.com. Along with real accounts, trolls and bots also share fake information and news written on these sites in existing or specially created Facebook groups with hundreds of members. ესენი fake, რასაც ვეძახით, fake news-ებსაც აწარმოებენ. და მაგალითად პანდემიის დროს იყო ესეთი fake news-ი, რომ ბიძინა ივანიშვილმა გადაწყვიტა, რომ 500 მილიონი მისცეს საქართველოს კორონავირუსთან საბრძოლოდ. და ამას ეს გვერდები იმდენად სხვადასხვა გვერდები იმდენად ხშირად აზიარებდნენ, აი ის გვერდები, რომელიც დაკავშირებული არის მელიქიძესთან, რომ მე უკვე სხვა მედია საშუალებებმაც წაიღეს, რაღაცა პატარა სააგენტოებმაც ხალხმაც დაიჯერა, რომ ნამდვილად. ანუ რაც უფრო ბევრი დადევს მით უფრო დამაჯერებელი არის, ვთქვათ, სხვადასხვა მომხმარებელთვის, რომელიც Facebook-ის news feed-ს scroll-ს. Georgi Melakidze is not the first and only one to use this scheme in Georgia. ესენი არის ყველა გაუქმებული დღეს. In May 2019, the official Facebook administration deleted hundreds of fake pages and fake accounts in the country. მთავარი ამბები ტიფლისი 24-7 დღე აი აქ არის ერთ-ერთი ეს ინტერპრესნეტი Georgian Daily ასე შემდეგ. ნუ ესეთი კლასიკური ცრუმედიები. ეს იყო სწორედ ეს პერსონასთან დაკავშირებული ქსელი. It was found out that behind the annulled network was standing a single person who we know as this Georgi Melakidze. Journalists searched for the founder of the pro-government network as persona everywhere in physical space. კარი დაგხვდა დაკეტილი ეს პერსონას ოფისშიც. ძველ მისამართზე გვიდასტურებენ, რომ ყანდიაშვილი დიდი ხნის განმავლობაში სწორედ აქ მუშაობდა. კოკა ყანდიაშვილთან თანამშრომლობა კი უარყვეს იმ პარტიულ ოფისში, რომელშიც ოცნების PR კონსულტანტს ხშირად ხედავდნენ. კონტაქტი კოკა ყანდიაშვილთან შეკვეთა, დავალება და ასე შემდეგ ქართული ოცნებიდან არ მიდის. გასაკვირველია, იგი ჩვენი გუნდის წევრია და მხარდამჭერია. არა, კოკა ყანდიაშვილი არა თუ ნანახი მყავს, პრინციპში მე ალბათ პარტიის ოფისში გავიცანე. Although the reported owner, Koka Kandiashvili, was not found at any address then. The media obtained several pieces of evidence to establish its connection with the Georgian troll factory. For example, job seekers who ended up in an interview with Koka Kandiashvili. შეხვედრა გასაუბრებისთვის კი პირდაპირ ქართული ოცნების ოფისში დაუნიშნა. მესამე სართულზე იყო ოთახი, არ ვიცი, ალბათ ერთი 20 კომპიუტერით, 20 ახალგაზრდა ტიპი. რაღაცას მუშაობდნენ და ამ ოთახის ბოლოში იყო პატარა კაბინეტები, სადაც კოკა დამხვდა თვითონ. Such a source, however, anonymously spoke to ifact. That they did not dare to speak openly about this secret interview, but sent a letter explaining the reason for this decision.
თუ გუნდს შევერთდებოდი, უკან ასე მარტივად ვეღარ გამოვიდოდი. აი ზუსტად მაგას გეუბნებოდი. ჩემი ნებით დავაპირებ, თუ ჩემი ნებით დავაპირებ წასვლას, საქმე არც ისე კარგად წამივიდეს. According to iFact's source, they were offered the position of editor. The letter also confirms that Koka Kandiashvili was present at the interview. თვითონ ეუყვება ღიად თავიანთი მუშაობის პრინციპს რა. მაგალითად ესე იგი მუშაობენ როგორც ადამიანის გასაშვებად, ისე მათ წინა პოზიციებზე წამოსაწევად შეუძლიათ ნებისმიერი ადამიანის ჩაძირვა და მათზე კომპრომენტული ინფორმაციის გავრცელება. არ ეხებიან ბიძინა ივანიშვილს, იმიტომ რომ მხოლოდ ამის ასე ვთქვათ შესაძლებლობა არ აქვს. სხვა სიტუაცია აქვს და თუმცა შემდეგ ამბობს ეს უკვე მისი შეფასებაა, რომ საუბრის შედეგად ხვდები, რომ აშკარად პროსამთავრობო გუნდია და ქართული ოცნებისთვის მუშაობენ. ამაზე მისი საუბრის პათოსიც მეტყველებდა, თუმცა ამასთან ერთად მითხრა, რომ საჭიროების შემთხვევაში ქართული ოცნების გუნდის წევრებსაც ძირავენ, თუ მათი საჭიროება გუნდში აღარ არსებობს. ჩამოკრავდი, მაგრამ ნათლისდება. ჩამოკრავდი, მაგრამ ნათლისდება. ჩამოკრავდი, მაგრამ S persona is also not the only network exposed by Facebook for spreading pro-government disinformation and discrediting affairs. მეორე ჯგუფი ეს არის პანდა, რომელიც დეკემბერში უკვე ყველამ ვიცოდით, რომ აი წაიშალა და მთავრობასთან დაკავშირებული იყო და მილიონამდე ჰქონდათ დახარჯული რეკლამაში. Prior to the famous Facebook cleanup, all we knew about Panda was that it was a creative agency founded by unknown young people who mostly posted satirical videos on social media. In April 2019, they openly declared that they were engaged in propaganda. Some time ago, Panda released a video where it denies its involvement in propaganda. სრულ ლიბერალები, რომელთაც სოციალურ ქსელში საზოგადოებრივ აზრზე გავლენა აქვთ, ინფორმაციის გადამოწმების გარეშე შეეცადნენ პანდას დამარხვას. In the short story of its existence, it seems that Panda managed to accumulate some assets. კონკრეტულად რა შემოსავალი მიიღო პანდამ, ჩვენ არ ვიცით ამ პერიოდის განმავლობაში, თუმცა 2019 წლის მარტიდან 2019 წლის ოქტომბრის ჩათვლით კომპანიამ შეიძინა 4 სხვადასხვა სახლი. ეს სახლები არის საბურთალოზე, მათი ფასები არის თითქმის იდენტური. ეს სახლები საერთოდ 416,000 ლარი დაჯდა. Ia Satyani, an iFact journalist, is now looking for this property in physical space. The flats are rented now. ინფორმაციით დაახლოებით 4-5 თვის წინ უნდა ყოფილიყო აქ ის მე პატრონე. მე ვეძებ ბარათაშვილს, ან მეცხვარიშვილს, ან ქოჩიაშვილს. ესენი არიან პანდას წევრები, რომლებმაც იყიდეს ეს ბინა. მეცხვარიშვილმა გააფორმა ოფიციალურად ხელშეკრულება შეძენის. ეს სახლი არის შეფასება პანდასი. გეცოდინებათ პანდაზე ალბათ, ხო? ტროლების ქარხანა და ასე შემდეგ. 58 ბინა, რომელიც პანდას ეკუთვნის, მაგრამ ეს ბინებიც სხვა ბინების მსგავსად სხვის სახელზე არის, ჯანაშვილი ანა არის. The residents of these apartments are reluctantly talking to Ia, and one of them has informed the owner about the journalist's visit. გისმენთ? მურმა დამილეკა ვაჟაფშავებას ეცხოვრობს ჩემს სახლში, რომ ვიღაცა ჟურნალისტები იყო მოსულიო და ვერ მიხდი მან რა გინდოდათ რა. ეს ბინა არის პანდას საკუთრება და თქვენ როდის შეიძინეთ შეფასება პანდასი? არა, პანდას საკუთრებაზე აღარ არის, გადმოვიფორმეთ ბინა შეგიძლიათ ნახოთ. როდის გადმოიფორმეთ? დაახლოებით 2 თვე იქნება. 2 თვის წინ? დიახ. თქვენ ვისგან შეიძინეთ კონკრეტულად? მაგას რა მნიშვნელობა აქვს? შეფასება პანდასგან მოხდა შეძენა თუ ამ ბინის? დიახ, დიახ. მოკლედ ეგრეა რა, აღარ არის მაგას სახელზე ბინა. ახალსაც შეაწუხეთ თორე ნერვიულობა. კაი, ნომერში ამოწევს ისე. 9 სექტემბერს არის როლანდი ბარათაშვილით გაფორმებული. როლანდი არის პანდას ერთ-ერთი წევრი. It turns out that on September 9th, Roland Baratashvili actually sold an apartment on Takhvelidze Street and sold it to a company named Mglend. It also turned out that he himself is the owner of this company. კომპანია, რომელმაც იყიდა, ეკუთვნის როლანდი ბარათაშვილს და ნიკა კოჩიაშვილს. Apart from property worth over 400,000 lari purchased in just a few months, which Panda members are trying to hide, another impressive amount was over 900,000 lari spent for Facebook commercials by Panda. In general, Panda's blurred accounting has become one of the issues in the media.
It was obvious that Panda preferred to pay cash, which is also confirmed by an anonymous interview with a former Panda employee. Formula News-ი ექსკლუზიურად ესაუბრა ადამიანს, რომელმაც პროსახელისუფლებო ტროლების ოფისი პროტესტით მას შემდეგ დატოვა, რაც პანდას წევრებმა შვილმოკლული მამების ზაზა სარალიძის და მალხაზ მაჩალიკაშვილის გაშავება მოსთხოვეს. საკმაოდ სუყეთ ახებს იქნებდნენ. მე გადამიხადე სადაც 80 ლარი ერთ კლუბში. ძალიან უნდოდა თამაში გამეღო ეს ფულე, მაგრამ მე ანუ არ მქონდა დროშის, ანუ ვერ მოვახერხე მის ვარ პირადად მენახა და ვთხოვე რომ ჩაერიცხა ეს ანგარიში და ჩამირიცხა პირდაპირ ბარათზე. ანუ ყველა თითქმის ყველანაირ კონტენტზე იყვნენ მოდებული, რაც შეიძლება მეტ ადამიანისთვის მიეწვიათ ეს fake ინფორმაცია, რასაც ავრცელებენ. არასწორ ინფორმაციას. Finally, on December 22nd, Panda released a video message confessing only part of the official Facebook and civil sector allegations. იმ უამრავი ბრალდებიდან, რომელიც მედიამ მოგვაკერა, ჩვენ ვადასტურებთ მხოლოდ მცირე ნაწილს. Facebook-ის გამოქვეყნებულ დასკვნაში საუბარია ჩვენი მხრიდან ოპოზიციის კრიტიკაზე. დიახ, ჩვენს რესურსებში მართლაც ვაკრიტიკებდით ოპოზიციას, უფრო კონკრეტულად ნაციონალურ მოძრაობას. ჩვენ ამას არ ვაკეთებდით ქართული ოცნების სიყვარულით, არამედ ვაკეთებდით ქვეყანაში დიქტატურის დაბრუნების შიშით, რადგან ჩვენ ეს ყველაფერი ჩვენ თავზე გვაქვს გამოცდილი. ერთი არის ასე ვთქვათ, ღიად და პირდაპირ დისკრედიტაციის მიზნით მოქმედი გვერდები. ამას გარდა ჩვენ ასევე გამოვყოფთ კიდევ ერთ ქვეკატეგორიას, ეს არის მხარდაჭერის გვერდები, რომლებიც შეიძლება დისკრედიტაციას ნაკლებად ეწევიან, მაგრამ ცდილობენ რომ ანონიმურად მხარდაჭერა მოახდინონ ამა თუ იმ პოლიტიკური აქტორის, ძირითადად მმართველი პარტიის და ხელისუფლების სასარგებლოდ არის ასეთი გვერდები, თუმცა პერიოდულად შეგვხვედრია ოპოზიციის სასარგებლოდაც. Georgi Merakidze creates supporting pages, which ifact has been watching for several months. Merakidze agreed to an interview with ifact. ჭორი როგორ ანუ შეიძლება ჭორი სიმართლე იყოს აიღებ გადმოიტან შენთან და სათაურს გაუკეთებ რა კარგ სათაურს რომ ნახოს ხალხმა რა ანუ ამით ზიანს არავის ვაყენებთ ჩვენ უბრალოდ Merakidze admits that he is spreading misinformation. His goal though is not to spread misinformation in and of itself. მაგისგან არიღებს უბრალოდ მაგისგან ჩვენ ვიღებთ რაღაც მინიმალურ შემოსავალს რომელსაც ვიყენებთ ჩვენივე კეთილდღეობისთვის მეტი არაფერი არ But to attract as many people as possible to the fake pages. This is best achieved through pro-government disinformation. ბიძინა ივანიშვილის უსიურპეზე ქართულ ხალხს ამ პატარა ქვეყანაში ამას ნამდვილად ვერ წარმოიდგენთ. ქართული ოცნების კიდევ ერთი საჩუქარი ყველა ახალშობილს გადაეცემა ფინანსური დახმარებას. When asked if he understands that he disseminates propaganda and fake news, Merakidze answers. იმიტომ რომ თავრობაში არის სხვა რომელიმე კოალიცია, ანუ მართველი პარტია სხვა არის, რომელიც სიტყვაზე იგივე 200 ლარიან დახმარებას და ჩუქება თუ რაც არის ბავშვებს გაუკეთებს, არა. Apart from disinformation networks within the country, Russian propaganda and related orchestrated networks, media sites, and fake accounts remain as the main challenges. Arno Khidrbegishvili, რომელიც წერდა, რომ თქვენ შეგაგზავნათ მიხეილ სააკაშვილმა, რომ გამოგეწვიათ იქ რაღაც სამხედრო კონფლიქტი და რაღაც ქვეყნები დაპირისპირდებოდნენ ერთმანეთს. ამ მის ნაზრებს მე ვაწდებოდით, თქვა სხვადასხვა მედია საშუალებაში, როგორიც არის მისი მასთან დაკავშირებული საქინფორმი, რომელიც ღიად პრორუსული მედია საშუალებაა და სულ ახლახანს ჩვენ გამოვავლინეთ ალტინფოსთან დაკავშირებული საკმაოდ ესეთი მასშტაბური ქსელი და მაგალითად ალტინფოს ეგრეთ წოდებულ გადაცემებში ჩვენ ვნახეთ ალექსანდრ დუგინი, რომელიც საკუთარ იდეებს აქტიურად ავრცელებდა. ჩვენ ასევე აღმოვაჩინეთ წელს რამდენიმე თვის წინ პირდაპირ რუსული ქსელები, ასე ვთქვათ, ეს უკავშირდება სპუტნიკს და ნიუსფრონტს. ეს არის სპუტნიკის ქსელი. ამ სპუტნიკის ქსელში ჩართული 12 ყალბი ანგარიში აღმოვაჩინეთ, რომ მანამდე ჩართული იყო საპენსიო სააგენტოს სასარგებლო ოპერაციაში და ასევე ცესკოს სასარგებლო ოპერაციაში. გამოდის, რომ რაღაცა ინფრასტრუქტურას ახლა რომელიცაც იყენებდა ბოლოს ნიუსფრონტი, მანამდე იყენებდა ასევე სახელმწიფო ან რაღაც ხელისუფლებასთან დაკავშირებული ჯგუფები რა. ნიუსფრონტი არის აგრესიული რუსული მედია საშუალება, რომელიც შეიქმნა ყირიმში 2014 წელს ანექსიის შემდეგ. Newsfront has always been a reliable source of disinformation. We read on stopfake.org, the fact-checking organization based in Ukraine chasing and revealing disinformation and Russian propaganda. Newsfront publishes lies in 8 languages. It is the site which has been praising Hitler,
claimed that Britain is becoming Islamic and hinted that the Yellow Vest movement in France is a US project to get rid of Macron. The platform EU versus Disinformation analyzes newsfront versions in other languages and explains how the outlet tailors content for different countries by manipulating sensitive issues like anti-migration in Germany or Brexit in Great Britain. საქართველოში ფუნქციონირება დაიწყო ზუსტად 2019 წლის ოქტომბერში, ანუ არჩევნებამდე ერთი წლით ადრე და სავარაუდო არის, რომ მისი მიზანი სწორედ არჩევნებში ჩარევა იყო. ეს იყო აი ღიად, თუ ვთქვათ, სპუტნიკი მაინც ღიად პოლიტიკურ რაღაცა აგიტაციას ნაკლებად ეწეოდა. დღესაც ნიუსფრონტის მიზანი არის პირდაპირ ასე ვთქვათ პოლიტიკური შინაარსის და პრორუსული განწყობების გაღვივება. რაც აღმოვაჩინეთ იყო შემდეგი, რომ ნიუსფრონტს ჰქონდა ესეთი ქსელი 12 ყალბი ანგარიშის მეშვეობით ავრცელებდა თავის აიმ ნიუსფრონტის მასალებს სხვადასხვა Facebook ჯგუფებში, საერთო ჯამში 9 მილიონზე მეტი მომხმარებლის მქონე ჯგუფებზე იყო საუბარი. ყველა ამ ჯგუფში ძირითადად მიმდინარეობდა ანტიდასავლური და პრორუსული გზავნილების გავრცელება, მაგრამ ასევე განსაკუთრებით საინტერესო რაც იყო ის, რომ ისინი მიზანში ყავდათ მათ ამოღებული როგორც პროსახელისუფლებო ჯგუფები, სადაც ოპოზიციის წინააღმდეგ გზავნილებს ავრცელებდნენ, ასევე გარკვეული ოპოზიციური ჯგუფები, სადაც ხელისუფლების წარმომადგენლების წინააღმდეგ ცდილობდნენ ასევე განწყობების წაქეზებას. ანუ ეს პირდაპირ მაგალითი იყო ჩვენთვის, როცა სახეზე გქონდა პოლიტიკური პოლარიზების მცდელობები, ორივე, ასე ვთქვათ, ისედაც დაპირისპირებულ და ისედაც საკმაოდ პოლარიზებულ გარემოში, ორივე ძირითადი დიდი პოლიტიკური ჯგუფის წაქეზების და ურთიერთდაპირისპირების მცდელობები, რომელიც ესე ნათლად ჩანდა, თუ რა თქმა უნდა, კარგად გამოიძიებდი, მაგრამ ეს იყო შენიღბულად, აი სხვადასხვა ანგარიშების მიერ ერთმანეთის მონაცვლეობით ზიარდებოდა კონტენტი და შემდეგ ეს ანგარიშები ცდილობდნენ ხელოვნური ინტერაქციის გამოწვევას და წახალისებას გარკვეული მიმართულებით დისკუსიის ამა თუ იმ ჯგუფში. On August 7th at 4 a.m., the Info Army prints a newspaper, which will be distributed in Gori today. The organization was created to strengthen the information security of Georgia, as they explain. The newspaper Position is one of the tools of this project to protect Georgia from the information war Russia started. Gori, the city where the Russian occupation is most clearly perceived, also turned out to be the city where Vladimir Khomeryky, the leader of the Russian-Georgian, presumably Putin ally, Unity, managed to gather. Activists drove Khomeryky out of Gori in protest. However, today one of the organizers of this meeting from Gori tells us that before leaving, they managed to visit a number of villages and directly speak to the local people. ბატონი ვლადიმერ ხუმერიკი რო იყო ჩამოსული შარშან, ჩამობრძანებული. ჩემი მანქანით ერთად ვიყავით კონფლიქტის ხაზზე რა, მართულ ხარჯებთან და ჩვენ არა მარტო ველაპარაკებით ამ ხალხს. ჩვენ მხარდამჭერები ყავს ეს ხალხი ძალიან ბევრი, აი კონფლიქტის ზონა სოფელში მცხოვრები პიროვნებები ძალიან ბევრი მხარდამჭერი ყავს და წევრიც ყავს ორგანიზაციაში ბევრი. არა მარტო ველაპარაკებით, ჩვენ მუშაობთ კიდეც მაგ ხალხთან და ისინი მუშაობენ ჩვენთან პირიქით. ყველაზე ჩვენი ახლობელი მეზობელი ქვეყანაა. რატო არ მოგქონდეს რუსეთთან თუნდაც სავაჭრო ურთიერთობები, თუნდაც მეგობრული ურთიერთობები და თუნდაც კარგი ურთიერთობები. მე არ მესმის. თუკი ჩვენ გვაძალებენ და გვიგნებენ რომ ამერიკასთან ვიყოთ კარგად და ევროპასთან. მოდი რუსეთთანაც ვიყოთ, რა დაგვიშავა რუსეთთან ესეთი ხო? არ გამოვა ჩვენ რუსეთს ვერ მოვერევით და რომ მოვერიოთ კი არც უნდა მოვინდომოთ, ეგ რომ მოვერიოთ. მუდმივად აპელირებენ შიშით. აი შიში არის წამყვანი ფაქტორი ჩვენთან რუსულ დეзинფორმაცია პროპაგანდაში. ყოველდღიურად გვაწყვეტებენ, რომ ჩვენ სამწუხაროდ არაფერი არ შეგვიძლია, ქართველები ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, რუსებმა გადაგვარჩინეს, კულტურა შემოგვიტანეს, განათლება შემოგვიტანეს. რუსეთი უძლებელია, რუსეთი შემოვიდა და ვერაფერი ვერ გვიხსნის. According to the civil activists, their main partners should be the government and Russia's field or online information war. ყოველ
წელს ჩვენი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, ეგრეთ წოდებული სუსი, აქვეყნებს ანგარიშს, სადაც წლიური შეჯამება არის მათი აქტივობების და საფრთხეების, რასაც ხედავენ ქვეყნის წინაშე დამდგარს. ესენი ყოველ წელს წერენ, რომ ქვეყნის წინაშე წამოჭრილი არის საფრთხე უცხო ქვეყნის, მეზობელი უცხო ქვეყნის მიერ ინფორმაციის მოპოვების, დამუშავების და მათი მიზნების შესაბამისად გავრცელების. ანუ აქ რუსეთიც კი არ არის ნახსენები. თავრობა თავის პროპაგანდას ეწევა, რუსეთი თავის პროპაგანდას და დეზინფორმაციას ეწევა, აქეთ გვყავს ოპოზიცია, რომელიც ასევე თავის პროპაგანდას და დეზინფორმაციას ეწევა. რუსეთთან დაკავშირებულ პარტიებსაც აქვთ თავიანთი ქსელები, აი ამ რადიკალურ ჯგუფებსაც აქვთ საკმაოდ ორგანიზებული თავიანთი ქსელები, რომლებიც საბოლოო ჯამში სწორედ რუსული პროპაგანდის წისქვილზე ასხამს წყალს და ჩვენ გვქონდა მაგალითები News Front-ის, Sputnik-ის, რომელიც ღიად რუსული ქსელები, წყაროები არიან და მათთან აფილირებული ქსელების. მგონია რომ ეს სერიოზული გამოწვევა და სამწუხაროდ ალბათ მომდევნო წლების განმავლობაში ეს სერიოზული გამოწვევები არსად არ წავა.